რას გვიწინასწარმეტყველებენ ვარსკვლავები, იმიტომ რომ არანაკლებ მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი. ვის მხარეს იქნება დღეს წარმატება, ვინ უნდა გამოიჩინოს სიფრთხილე და არენდოს არავის, ვის ცხოვრებაში დაიწყება სიახლეების პერიოდი და ვის ელის რომანტიული თავგადასავალი. ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ეზოთერიკოსი ნინა სუსლოვა გაგვიმხელს და გაგვარკვევს კიდევ ერთხელ ყველაფერში. დილამშვიდობი საქართველო, დღეს 20 ივნისია, ორშაბათი. დღევანდელი დღის მმართველი პლანეტა მთვარეა და დღეს სასურველია რომ თავი შეიკავოთ ზედმეტი ემოციურებისგან. შეეცადეთ აირიდოთ კონფლიქტები. სიმშვიდე და საკუთარ თავზე ზრუნვა უკეთესი იქნება. ახლა კი გადავიდეთ უშუალო ზოდიაქოს ნიშნებზე. ვერძებო, უმჯობესი იქნება თუ თქვენს ნაბიჯებს შეანელებთ. შესაძლოა რომ ბრძოლა ვერ მოგიტანოთ ისეთი სარგებელი, როგორც სიმშვიდემ და სიტუაციაზე დაკვირვება. შეიძლება აი ამ კონკრეტულ მომენტში იპოვოთ იმ კითხვებზე პასუხი, რომლებსაც დიდი ხნის განმავლობაში ეძებთ. თავარია დაუკვირდეთ იმ გარემოებას, რომელშიც ახლა იმყოფებით. კუროებო, დღეს ზედმეტი ნდობა თქვენთვის სასურველი არ არის. არ აქვს მნიშვნელობა ვინც არ უნდა იყოს, თუნდაც თქვენთვის ძალიან ძვირფასი და საყვარელი ადამიანი შეეცადეთ, რომ ყველა ინფორმაცია გადაამოწმოთ და ასევე დაიცავით საზღვრები. გარდა ამისა, კარგი იქნება თუ რაღაც მომენტებში იტყვით არას და ყველაფერს არ დათანხმებთ. შეეცადეთ, რომ უფრო მტკიცე ხასიათი გამოიჩინოთ. მოკლედ, მეტი დაკვირვებულობა და სიფრთხილე გჭირდებათ ადამიანებთან ურთიერთობის დროს. რაც შეგეხებათ თქვენ ტყუბებო, დააკვირდით დეტალებს. იყავით იქ, სადაც და შეეცადეთ რომ სწორად შეაფასოთ სიტუაცია. დააკვირდით როგორ დაიწყება ცვლილებები თქვენ სირგვლივ. მთავარია რომ ამ ყველაფერს ფეხი აუწყოთ. არ შეეწინააღმდეგოთ. მზად იყავით იმისთვის რომ გარკვეული მომენტები, დეტალები თქვენ ცხოვრებაში შეიცვლება. კითხებებისთვის დღევანდელი დღე ემოციური იქნება, თუმცა ეს თქვენზე დადებითად აისახება. შეეცადეთ რომ არ შეეწინააღმდეგოთ იმ მოვლენებს და ცვლილებებს, რომლებიც თქვენ ცხოვრებაში უნდა მოხდეს. არის იმის ალბათობა რომ გამოჩნდეს ახალი ადამიანი, რომელთან ურთიერთობასაც მომავალში რომანტიული გაგრძელება ექნება. შეეცადეთ რომ ყველაფერი სწორად და კარგად შეაფასოთ. ასევე იყავით მეტად გულახდილები. ლომებო, იმ შემთხვევაში თუ ქაოსს გრძნობთ და სიმშვიდე გჭირდება, ძალიან კარგი იქნება დღეს სახლის მოწესრიგება. შეგიძლიათ რომ რაღაც შეცვალოთ, მეტი კომფორტი შეიქმნათ. ამასთან ერთად ძალიან კარგი არის განთავისუფლდეთ იმ კონკრეტული დეტალებისგან, მომენტებისგან, ან თუნდაც ურთიერთობებისგან, რომელიც უკვე აღარ გჭირდებათ. მოკლედ, დღევანდელი დღე კარგია ცვლილებებისთვის ან რაღაც ახალის შემოსატანად. რაც შეგეხებათ თქვენ ქალწულებო, დღეს თქვენ სიტყვას განსაკუთრებული ძალა ექნება. შეეცადეთ აკონტროლოთ თქვენი მოქმედებები, სიტყვები. შეეცადეთ რომ განსაკუთრებული ყურადღება მიაქციოთ ადამიანებთან ურთიერთობას. დღეს შესაძლოა რომ ბევრი ახალი რამ აღმოაჩინოთ. გარდა ამისა, თუ რაიმე ცვლილება ან მნიშვნელოვანი ნაბიჯის გადატმა გინდათ, შეგიძლიათ რომ დღეს ამას საფუძველი ჩაუყაროთ. სასწორებისთვის დღევანდელი დღე საკმაოდ მნიშვნელოვანი იქნება. დღევანდელი დღე მოგცემთ შესაძლებლობას გადააფასოთ გარკვეული ღირებულებები. შეეცადეთ სწორად შეაფასოთ. შესაძლოა ის რაც მოგწონთ ეს უბრალოდ ჩვევა და არა ის რაც რეალურად გჭირდებათ. მოკლედ შეეცადეთ რომ სწორად შეაფასოთ თქვენი მდგომარეობა. შესაძლოა ეს ეხებოდეს სამსახურს ან გარკვეულ ადამიანებთან ურთიერთობას. მოკლედ შეეცადეთ რომ ყველაფერი ხელახლა გადააფასოთ. მორიელებო, თქვენზე დღევანდელი დღე საკმაოდ ძლიერად იმოქმედებს. მარტივად შეგიძლიათ გამოიყენოთ და შეგიძლიათ რომ თამამი ახალი ნაბიჯები გადადგათ. თუ კი რაიმეს გული გიგრძნობთ, თუ კი გინდათ რაიმე ქმედება ან რაიმე ცვლილება, შეგიძლიათ რომ მარტივად იმოქმედოთ. წარმატება თქვენს მხარეს არის. თუმცა უმჯობესი იქნება თუ მნიშვნელოვან ნაბიჯებს ან გადაწყვეტილებებს დღის პირველ ნახევარში მიიღებთ, ხოლო დღის მეორე ნახევარს შედარებით მშვიდად გაატარებთ. რაც შეგეხება თქვენ მშვილდოსნებო, დღეს თქვენთვის სიმშვიდე უმჯობესია. კარგი იქნება თუ მარტო დარჩებით საკუთარ თავთან და დაუკვირდებით იმ შეგრძნებებს, რომლებიც გაქვთ. გარდა ამისა, კარგი არის გულახდილობა. შეგიძლიათ თქვენი პრობლემები ან გულისკივილი გაუზიაროთ თქვენ საყვარელ ადამიანებს. მოკლედ, მეტი სიმსუბუქე და სიმარტივე გჭირდებათ. შესაძლოა რაღაც კონკრეტული პრობლემები თავისთავად მოგვარდეს და გამოსწორდეს. ხოლო თუ დახმარება გჭირდებათ, ნუ მოერიდებით დახმარების თხოვნას თქვენი ახლობლებისთვის. დღისქებისთვის დღევანდელი დღე საკმაოდ საინტერესო იქნება. ყველაფერს აკონტროლებთ, ყველაფრის მართვა შეგიძლიათ, თუმცა რაღაც მომენტში უმჯობესია რომ დინებას მიყვეთ, რადგან ასე შესაძლოა მეტი შესაძლებლობა დაინახოთ, მეტი შესაძლებლობა გამოიყენოთ. მოკლედ შეეცადეთ რომ რაღაც მომენტში კონტროლი ცოტა ხნით შეაჩეროთ და მეტად თავისუფლად იმოქმედოთ. მერწყულებო, თქვენ შეგიძლიათ რომ ბევრი პასუხისმგებლობა აიღოთ საკუთარ თავზე, თუმცა კარგად უნდა გადააფასოთ რა გჭირდებათ და რა არა. რა იქნება თქვენთვის წარმატების მომტანი, ხოლო რამ შეიძლება რომ დაგაზიანოთ. ხანდახან ძალიან ბევრ რაღაცას ერთდროულად კიდებთ ხელს და საბოლოო ჯამში კარგ შედეგს ვერც ერთი მიმართულებით ვერ აღწევთ. უმჯობესი იქნება რომ კონკრეტულ საქმეზე ორიენტირდეთ, დაასრულოთ და შემდგომ დაიწყოთ ახალი საქმეების კეთება. ხოლო რაც შეგეხებათ თქვენ თევზებო, დღევანდელი დღე მაქსიმალურად უნდა გამოიყენოთ, რადგან
დღეს განსაკუთრებით ძლიერი იქნება თქვენი ინტუიცია, შეგრძნებები, შესაძლოა ინფორმაცია მოვიდეს მინიშნებების სახით, ან სიზმრების მეშვეობითაც კი, მოკლედ შეეცადეთ, რომ ყველაფერს დააკვირდეთ. ახალი შესაძლებლობები, ახალი პერსპექტივები სწორად და კარგად გადააფასეთ. დღის მეორე ნახევარი განსაკუთრებით პროდუქტიული და დადებითი იქნება თქვენთვის, ხოლო დღის პირველ ნახევარში შესაძლოა უმჯობესი იყოს გარკვეული დროით დასვენება. გისურვებთ ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს.